მოგიხსენებათ, 8 აგვისტო ენერგეტიკულად ძალიან ძლიერი დღე იყო, ამიტომ ძალიან ბევრმა ადამიანმა გააკეთა ჩემთან ფასიანი ბარაქის რიტუალი. ვისაც საშუალება არ გქონდათ და ვერ გააკეთეთ, მინდა გასწავლოთ პატარა შელოცვა. მოეწყვეთ კომფორტულად, სასურველია ყურსასმენები გაიკეთოთ ყურში, დამშვიდდით. არ იფიქროთ არაფერზე და სასურველია, რომ არავინ და არაფერი არ გაწუხებდეთ და გაიმეორეთ გულით ეს სიტყვები. ფული და წარმატება ჩემსკენ მოედინება, როგორც ძლიერი მდინარე. ყოველი დღე მაძლიერებს და ავსებს ჩემ ოცნებებს სიმდიდრით. მე ვიღებ და ვხარჯავ კეთილდღეობაში და ის მიბრუნდება ასმაგად. შელოცვა გაიმეორეთ სამჯერ დილას და სამჯერ საღამოს. თუ რაიმე თანხა შემოგივათ, ძალიან კარგი იქნება თუ თანხას დახარჯავთ საკუთარ თავზე. და საერთოდ თანხა მიდის ისეთ ადამიანთან, რომელსაც საკუთარ თავზე თანხის დახარჯვა არ ეზარება და არ ენანება. სხვაზე გაცემა ძალიან კარგია, მაგრამ უნდა გასცე მაშინ, როდესაც საკუთარი თავისათვის უკვე ყველაფერი გაკეთებული გაქვს. რადგან ენერგია არ დაიკლო, ენერგიის ნაკლებობა მიცის უფულობა, უბედობა და ყველაფერი ცუდი. რაც ხშირ შემთხვევაში ჯადოზე უარესია და ადამიანი თვითონ იტკებნის თავის თავს. შეირგეთ რიტუალი დროებით.